მეფუტკრებაში მოხდი შემთხვევით 2010 წელს მოხდა, როდესაც მეგობარმა მეფუტკრემ ერთი ძირის კამაჩუქა და დაინტერესდით აქედან, მე ორი გავხადეთ, ოთხი გავხადეთ და ესე ნელა-ნელა ავედით 40 წამდე. 2015 წელს ძალიან კარგი მოსავალი მივიღეთ ალპურ ზონაში, ინოცმინდაში. Და როგორია გარიშე საკმაოდ მომგებიანი დარგი იყო და გადაუწყვიტე რომ ამისთვის უკვე მიმეცა ბიზნესის სახე. Ჩვენ თანამოაზრებთან ერთად დავარცხეთ კოოპერატივი კოდი 2016 წლის აპრილში. Და დავიწყეთ ამ მიმართულებით განვითარება, ესე იგი განვითარებით როგორც პირველად წარმოებას, ანუ საფუძვლის მეურნეობას, ასევე ეს გადამამუშავებელ სამქროს 2008 წლიდან დღემდე შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენი თაფლი ევროკავშირის სტანდარტებს შეესაბამება. Და აი ესე ნელა-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ მივიწევთ იმისკენ, რომ ჩვენი პროდუქცია გახდეს ცნობადი და დავიწყოთ ევროკავშირში მცირე პარტიებად ექსპორტირება. ჩვენ დავარეგისტრირეთ ჩვენი ფლაგმანი პროდუქტი ნინოწმინდის თაფლი, როგორც გეოგრაფიული დასახელება საკპატენტში. მიმდინარე წლის მაისში ჩვენ მონაწილეობა მივიღეთ ლონდონის საერთაშორისო თაფლის გამოფენაზე და ვერცხლის მედალი მოიპოვა ჩვენმა თაფლმა, ნინოწმინდის თაფლმა, რამაც კიდევ გვიბიძგა წარმოების გაზრდისაკენ, უფრო მეტად პოპულარიზაციისაკენ. გაჩნდა მოთხოვნილება, ახლა შეკვეთა გვაქვს გარკვეული ოდენობის, თუმცა თაფლის მარაგები ისე როგორც ჩვენთან, ასევე ჩვენს პარტნიორებთან ამოწურულია, შიდა ბაზარზე გაიყიდა ყველა თაფლი და გეგმავთ, რომ 2022 წლისთვის უკვე შევქმნათ ის საექსპორტო ოდენობები, რომლებიც შესაძლებელი იქნება, რომ გავიტანოთ უცხოეთში.